მოკლედ, სამი კითხვა უნდა დამისვა და ამ სამი კითხვიდან გამომდინარე უნდა გამოიცნო აქ რა დევს და შესაბამისად საჩუქრად გადმოგცე. ფერი რა არის? წითელი. კი. ტექნიკა არის რამე? ტექნიკა არა. რა ფორმა აქვს? გეომეტრიულად ყველაზე ახლოს რომ თან არის. კვადრატი ოთხკუთფეტი. საშუალო ფასი სიტყვა 100 ლარზე მეტია თუ ნაკლები? მეტია. და მინიშნება მოგეცი, რომ ქუთაისელს უნდა მოგეწონოს ეს. რაში გამოიყენება ზოგადად? სპორტული რაღაცა არის, ანუ სპორტსმენები იყენებენ. სპორტი, საჩუქარი და ქუთაისელს მოგეწონენ. აი, შეაჯამე. წითელია, ფორმის ფორმაა და სპორტსმენები იყენებენ. ფორმის ფორმა არაფერი მომცა ვაფშე. აა, უი! ფორმა მაშინ. და ქუთაისში ვართ, ამას კიდე მინიშნებად გეცემ. ქუთაისში თუ ვართ, მაშინ ფეხბურთის ფორმა იქნება ტორპედოსი? არა. არა, სამწუხაროდ არის ბუდუ ზივზივაძის ხელმოწერილი მაისური. აუ, ეგ ძალიან რთული იყო. არა უშავს, შემდეგში ისე წარმატებას. ბუდუ ზივზივაძის მაისურია რამე? ჰაიდე ჰაიმის მაისური არის ოფიციალური ბუდუს ხელმოწერით. შეგიძლია გახსნა. ვა, ორიგინალი. ძალიან დიდი მადლობა ბიჭებო.